დილის არხი სპონსორია PSP. PSP. ჩემი ოჯახის აფთიაქი. ახალი დილა, ახალი ინფორმაცია, ახალი ამბები, ახალი პრესა. დაიწყე ახალი დილა იმედით. დილის 7 საათიდან 12 საათამდე. ენერგიული, სოციალური, ინფორმაციული, ხალისიანი, შემეცნებითი, აქტიური, პოზიტიური, კონტაქტური, მრავალფეროვანი დილის არხი. მოსმენთებს უკვე 17 წელი. ეს არის დილის არხი რადიო იმედზე. დავით მაღლაფერიძესთან ერთად. დილის აქტუალური თემა. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა, რომ უსმენთ რადიო იმედს და ასევე გვიყურებთ მაი ვიდეოზე და იმედი ჯიზე. მარტის დამაგვირგვინებელი ფაზა და რომანტიკული თავგადასავალი ვენერას ინგრესია თებზებში, ცეცხლოვანი მარსის გადასვლა კომუნიკაბელურ ტყუპებში, ასევე მერკურის დირექტული სვლა და ენერგიული აპრილი. ჩვეულებრივი პოემაა ფაქტობრივად, რომელსაც დღეს გიორგი ლობჯანიძე. გიორგი ლობჯანიძე. მოგესალმები გიორგი, დილა მშვიდობისა. საკმაოდ აქტუალურ თემებზე გვიწევს დღეს საუბარი, თუმცა მოდი მე ვისარგებლე შემთხვევით და გასულ საათში ირმა ებრალიძეს, რომელიც ვერძია, მივულოცე მზის გადასვლა მის ნიშანში. არ შემწდარვა, ხო? მე მგონი ცოტა ხანში ჩვენ მოგესალმებით. გიორგი დიპლომირებულ ასტროლოგებად გვაქცევს უყველას. მოგესალმებით ყველას. გამარჯობა. საინტერესო პერიოდები გვეროდება ნამდვილად ძალიან ის კაპატონზე, კი ბატონო, ვერძებს რა თქმა უნდა, უნდა მივულოცოთ ჩვენ მათი დაბადების დღე და უნდა უთხრათ კიდეს ისიც, რომ მაქსიმალურად მომდენო ერთი თვის მანძილზე იაქტიურონ და თავისი დადებითი ნიშანთვისებები გამოამზეურონ იმ რა თქმა უნდა საქმიანობაში, სადაც სურთ რომ მიაღწიონ წარმატებას. ეხლა ამის გარდა, რომ ზე ვერცი უკვე გადაინაცვლა, რა თქმა უნდა, ჩვენც კაბადონზე გვაქვს კიდევ ძალიან საინტერესო მოვლენები, ხო? ეს ვერცის გადანაცვლება რამდენად იმოქმედებს ხანიშნებს, ეს ხო ვერცი დაიმედე და უთხარი ყველაფერი კარგად გაქვს და იაქტიურეო და ხანიშნებს რა გავაკეთოთ? ხანიშნებს ვიტყვით ამას რა უნდა გავაკეთოთ აუცილებლად? ანუ ჩვენი ენერგია მოიმატებს. ხო, ჩვენ რეალურად, ხო, ყავს ჩვენ რეალურად ფავორიტი ნიშნები, ყავს რა თქმა უნდა ისეთი ნიშნები, რომლებიც ცოტა ეგეწოდებული ტაიმაუტი უნდა აიღონ, კი ბატონო. და ვერძებისგან განსხვავებით კიდევ მომდენო ცესხლის ტიკის ნიშნები, როგორებიც არიან შვილდოსანი და ლომი, რა თქმა უნდა, მათ ელოდებათ შედარებით ასევე ჰარმონიული პერიოდი შვილდოსანს განსაკუთრებით, იმიტომ რომ დიდი გამარჯვების ფარული პლანეტა იუპიტერიც სწორედ მათ ზოდიაქოს ნიშანში იმოძრავებს და ეხლა მათ ერთ-ერთი ყველაზე დამაგვირგვინებელი ფაზა აქვს და შემდგომ ელოდებათ კიდევ რა თქმა უნდა უკვე აგვისტოში, როცა მზე ლომში იმოძრავებს. რაც შეეხებათ ეხლა კიდევ თუ შეგვიძლია ჩვენ რომ გამოყოთ ფავორიტები მეტნაკლებად, ესენი იქნებიან ჰაერისტიკის წარმომადგენლები, როგორ ვიცარიან მაგალითად ტყუპები და მერწყული და სასორს მაგალითად, ხო, ეხლა იქნება შედარებით თავისი ოპოზიციურ ზურებს წააწყდება ეს ნიშანი, მოუწევს სხვადასხვა სახის საჭიბორტო საკითხების გადაწყვეტა, თუმცა მათი დიპლომატიურობის წყალობით და ხარჯზე შეძლებენ რომ ამ მდგომარეობიდან თავი დააღწიონ. ეხლა თქვენ გაგიჩნდებათ ალბათ ყოველას კითხვა ამ პოემიდან გამომდინარე, რომელიც დავწერდა, რა ვქნა, მიყვარს ესე ლამაზად დაწერა და ჩამომწკრივება. გაგიჩნდება კითხვა, რომ კი გადავიდა ეს მზევერჩი, მაგრამ რას მოიტანს? მე მარსი მყავს ქალწულში და თანაც როგორი პროფესიონალური შეკითხვა, როგორ არის დაჯეკი ხუთიანი? ხო, როგორ ამრიტა ჯანაში ხუთიანი? ხო, თან რეტროგრადული უკან მოძრავი და უყვირდები. ეხლა თქვენ კითხავთ რა თქმა უნდა იმას, რომ საერთოდ მარტის ბოლო და უკვე აპრილი რა შეიძლება რომ ზემვერში მოიტანოს, ხო? პირველ რიგში ასვიტყვი, ჰიპერაქტიულობას მოიტანს ეს და მე მაქსიმალურად ყველას გირჩევთ, რომ ხა ერთს იმას ვერ ვიტყვი მე, რომ დედამიწა რაღაც ზედონის ჰარმონიულ ენერგოველშია შესული და ერთს იმას ვერ ვიტყვი, რომ ძალიან უკუსლა ამ ხრივ, აი საშუალოზე უდნავ დაბალია მაინც, მაგრამ ნუ ნახავთ რა ატენეციები ამოტივტივდება. მე უბრალოდ გირჩევთ ერთადერთს იმას, რომ კონკრეტულად თქვენ მაქსიმალურად შეეცადეთ იმას, რომ ჰიპერაქტიულები კი ბატონო თქვენ საქმიანობაშივე იყავით და არა საზოგადოთ, იმიტომ რომ სოციალური კუთხით ზოგიერთს შეიძლება
ცოტა დამახინჯებული თქო თქო მაგრამ ნერვები მინდა შეიძლება კონდეს სოქს მოშლილი აი ცეცხლის ენერგიებიდან გამომდინარე რომ მე შეიძლება ვერც რა უყარს საკამოთ უვითარებები ხშირად ხდებოდეს ხოლმე ერთმანეთთან აგრესია მოიმატოს რა თქმა უნდა შეიძლება იყოს კონფლიქტები ჭუბიც არ არის გამორიცხული რა თქმა უნდა შეიძლება იყოს კონფლიქტი არ შევიდეთ არ ვიჩქობთ არ არანაირად შვიდათ უნდა ვიყოთ მაგრამ აიც როგორ მდგომარეობა არ ვაი თვითონ გამოწევა სამყაროსგან ისეთი რომ თქო თეუზებში თუ ეს ყველაფერი საერთოდ არ გაინტერესებდა და არ გაღელვებდა ხო ის ვერ ძინა შენს გაჩქარებს რომ აი გიბიძგებს თქოს კონფლიქტში შესრულისკენ გამიგე და ამიტომაც ეს შედარებით აი ჩვენი თავი უნდა ვმართოთ ამ დროს და უნდა უთხრათ ჩვენ თავს რომ მე თუ ეხლა მოითმენ სიტყვაზე ხო არ არის გამორიცხული რომ შემდგომში რაღაცით წინ წავიციო ანუ გამოწევები გველი სწორედ ამ კონფლიქტური კულტხით ცეცხლოვანი მარსის გადასვლა კომუნიკაბელურ ტყუპებში რას ნიშნავს კი ბატონო ამაზე უნდა ვისაუბროთ ეხლა ჩვენ რას ნიშნავს და კონკრეტულად ნიშნავს იმას რომ ჯერ მოდი ახსნათ მარსი ძალიან ორიოდ სიტყვით ხო რომ გაიგოს ჩვენ მსმენელმა და მაყურებელმაც უკვე მარსი საერთოდ არის პლანეტა მოძრაობის მინდა ვთქვა მარსი ეს არის რა თქმა უნდა რომაული ომის ღმერთი მარსი პლუს მაგას არის ბერძნული არეს ხო რომელიც თავისი ფარით და შუბით მაქსიმალურად ცდილობს ომით რაღაცის მოპოვებას ხო და აი მარსი იმდენად საქმის მამოძრავებელი პლანეტაა განსაკუთრებით აი ტყუპებში როდესაც ხდება და კიდევ ქალბატონებისთვის მარსი რა არის საპირისპირო სქესის წარმომადგენელი როგორი მოეწონება ხო აი ხა ჩვენ დავინახავთ ამიტომ ჩახედეთ ხოლმე იმ ადამიანს ვისაც და აი რა მინდა ეხლა მნიშვნელოვანი ვთქვა რომ ეს გვერდით არის მარსი სატყავს კი ბევრს ამბობს კი რა თქმა უნდა აბა როგორი კი ბატონო მეთანხმებით ამუნას და წარმოიდგინე ეს მარსი პარტნიორია ქალბატონების ენერგია რომელიც ამოძრავებს ამ შემთხვევაში რადგანაც ქალებს მიმართ ქალების შემთხვევაში ჩახედას ნათალურობას მამაკაცის არის ენერგია ასევე ეს ენერგია ჩვენს გმართავს ჩვენ ნათალურობაში მარსი სად არის და იგივე მისან დასახულობა აი რაღაც საქმის მიღწევა რო გვინდა როგორი მოქმედება ანუ რა სტრატეგია გამართლებს ეს ნიშანი ერთგვარად ზამკვლევით არის და მარსი როვერძე ვერჩია ო მარსი როვერჩია საკმაოდ მარსი ვერჩი კაცო მარსი რეალურად პირველ სახლშია შემთან მოხვედრილი შეგახსენდი მინდა გითხრა და მარსი ვერძის სამფლობელოში როდესაც ხდება ხო ამ დროს ადამიანს გააჩნია ძალიან კარგი თავისი ბრძოლის სტრატეგიული უნარიც მინდა თქვა და აი როგორ ფაქტობრივად ესე იგი ადამიანი არის როგორი ის ესე იგი შეუძლია რომ თითქმის ნებისმიერ გამოწვევას გამოკლავდეს შეგიძლია ერთი შეტევით მისნამდე მიხვიდე ჩახმე რა. ხო, აქვს ეს უნარი რამდენად მარსი როდესაც პირველ სახლში ხვდება. და მაგალითებიც გვაქვს. და სასიყვარულო დონეზე რისი თქმაც მინდოდა. ხო, წარმოიდგინე ვენერა რომანტიკულ თეოზებშია მოხვედრილი. მარსი არის აიწონა დაიწონა, ნუ დილით ერთია საღამოსნეულ ტყუპებში, ხო, რეალურად. ამიტომ ეხლა ჩვენ მაქსიმალურად უნდა შევეცადოთ იმას, რომ აი რა აქვს სურს პარტნიორის კონკრეტულად. აი როგორია ჩვენი პარტნიორი, ხო, რა აქვს შესაძლებელი, რა აქვს მე შესაძლებელი, იმიტომ რომ შეიძლება ერთი დღე პარტნიორთან კონდეს სარები ურთიერთობა მეორე დღეს აერიოს ეს ყველაფერი შეიძლება ურთიერთ გაუგებრობას წარმოიშვის ხო გაურება კი შეიძლება რომ იყოს სამოსული ნამდვილად არ გამიკვირდება საქმე მერე რა საქმესაც ჩვენ ვაკეთებთ ხო იქ შეიძლება იყოს ასევე არასტაბილურობა პირდაპირ შემიძლია ვთქვა ამიტომ ჩვენ მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ რა სტრუქტურაში წვიმყოფებით და სადაც დავინიშნებით რასაც გავაკეთებთ რომ ის იყოს ხარისხიანი პირველი რაც თყუპებს მაინც და მაინც არადარდებს ნაკლებად არდარდებს და მე მეორე ის უნდა იყოს შედეგზე კონცენტრირებული მაქსიმალურად მაქსიმალურად და პლუს მაგას ეს უნდა იყოს სტაბილური აი ეს 31 მარტიდან კი ბატონო ეს თუ არ იქნება რეალურად ხო მაშინ იმ საქმეში ზარალზე წავალთ უბრალოდ დანაკარგეთ რამდენი ხანი გვაქვს 6 მაისის შუარიცხვებამდე ხო აი თვენახევარი მაინც უნდა ესეთ ასე რომ ვთქვა წინასწარ გაფრთხილებული და დღევანდელ დღემდე ანუ დღეს იმყოფება მარსიკუროში ამ განმავლობაში ესე იგი ეს ჩვენი ცეცხლოვანი მარსი ტყუპებში გამოიწევს გაორებას ანუ თავის დადებითი უარყოფი ან ტყუპების დადებითი უარყოფი ის რა უნდა იყოს ხილად ხო პლუსიც თქვა პლუსის კუთხით რას წამოიწევს ალიან გაგვიხარდება მინდა ვთქვა სანაცნობო წრეში მოყვედრა ახალი ადამიანების გაცნობა კონტაქტების კომუნიკაცია ჟურნალისტურ სფეროში რამდენი სიახლეები წამოეხლა უნდა ხოლმე დატვირთული იქნებით ამ ბევრი ადამიანი გაიცნოთ აი მაგას უბრალოდ რომ ნაცნობობა წამოაწინა პლანს და შევეცადოთ კიდე ვისაც ყავს დედმამის შვილები რომ მათთან დავალაგოთ ურთიერთობები და მათ არ ვეკამათოთ და არ ვეჩხუბოთ მოусმინოთ და კომპრომისის ხარჯზე გადავწყვიტოთ ჩვენი დავალებები ესე იგი ეს მერკური და მისი დირექტულობა არგვანებებს თავს მაგრამ ნუ გავდივართ ნენელა ბოლოში 28-ში და მე უკვე 29-დან ამოვისუნთქავთ ხო რას ეშველება 29-დან ბატონო გიორგი 29-დან რას ეშველება ჩვენ გონებას ხო
მოდი ჯერ ვენერა რო ვთქვა, იმიტომ რომ მარსი და ვენერა ყოველთვის ერთად გამოდიან ხოლმე და რო ხო, რომ არა უცდეთ უკეთესი იქნება. მე მგონი ვენერა როგორც სიყვარული, სილამაზე, ფინანსები და ვენერა როგორც სკანდალები ნამდვილი, ხო, ესეც ძალიან მნიშვნელოვანია. ვენერა იმოძრავებს ახლა ძალიან ისეთ რომანტიულ თევზების ზოდიაქოს ნიშანში უკვე და აი რომანტიული თავგადასავლების პერიოდის კი შეიძლება წამოვიდეს. არ არის გამორცხვი რომ აი ქრისტიანობის სიუხვეში გაიხვას ბევრი ადამიანი, შეიძლება თავბრუსდამხვევი რომანებიც იყოს, არ გამიკვირდება შეხვედრები, პაემნები რა თქმა უნდა, მაგრამ აი ვენერა თევზებში იცის ხოლმე ზოგჯერ უკიდეგანო რაღაც ქრისტიანობა, სიყვარული და უბნავებს ხოლმე ზოგიერთ ადამიანს თვალს. შეიძლება ბევრი ისეთი რაღაც გააკეთოს მე პიროვნებამ, რომ ინანოს. აი თუნდაც ვერჩი რო გადავა ვენერა და მე რო აეხილება თვალი, ხო, მე შეიძლება რაღაც რაღაცებში ინანოს, მინდა ვთქვა. და ვენერა თევზების დროს მე მინდა მივმართო პირდაპირ იმ ადამიანებს, ვინც არიან ხელოვანი ხალხი, რომ თქვენთვის შეგვიძლია ვთქვათ, რომ აი მუზა გაიხსნა. პირდაპირ შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ ვინც არიან მხატვრები, მუსიკოსები, ფერწერები, ხვალ ერთი ოპერა შენზია. ხო, ოპერის მომღერლები, მსახიობები მათ შორის, ძალიან კარგი იქნება მინდა ვთქვა ეს. იგი ოპერა ვახსენე და ოპერა, არ ვიცი, მაგრამ ზღაპარი დაწერილი მაქვს. დაწერე. ხო, ყველა კარგი აღმოჩნდა. კარგი, რეკლამის შემდეგ გავაგზავნებთ ჩვენ საუბარს, შეგახსენებთ, რომ ჩვენი ტრადიციული მეგზური ორშაბათს არის გიორგი ლობჯანიძე, ის კვირის ტენდენციებზე ისაუბრებს და რაც მთავარია და ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც ყველაზე მეტად ეილთ ალბათ არის ის, ის როგორი კვირა გექნებათ, ასე რომ იყავით ყურადღებით ამ ყველაფერს გავარკვევთ რეკლამის შემდეგ. დილის აქტუალური თემა. დილის არხის სპონსორია PSP. PSP. ჩემი ოჯახის აფთიაქი. რადიო იმედზე რეკლამის დროა. უპრეცედენტო პირობები ფასის ბანკისგან. იპოთეკური სესხილ არში მხოლოდ 9.25%-დან, ეფექტური 10.54%-დან, ვადა 15 წლამდე. ისარგებლეთ საშეყავათო პერიოდით და დაიწყეთ სესხის გადახდა 3 თვის შემდეგ. ბაზის ბანკი, სასარგებლო ბანკი. ლიდერბეთი წარმოგიდგენთ აქამდე არსებულ ყველა სპორტის აქციას ერთად. აირჩიეთ თქვენთვის სასურველი მოგების შესაძლებლობა. 3-1, 1+1, 3+1, ან ჯექპოტის მოგების შანსი. დადებს სონი ლიდერბეთზე სპორტის ნებისმიერ სახეობაში და გახადე მოგება შენზე მოგებული. ლიდერბეთი, ლიდერი ინტერნეტ სივრცეში. რას ვაკეთებთ როცა ყელი ბრტყილა? პირველი, ვებძვით ტკივილს. მეორე, ინფექციის განვითარებას. მესამე, ბრძოლა ბაქტერიებთან, ვირუსებთან და სოკოსთან. ამ სამ ამოცანას მერტ ტაბლეტ დორიტრიცინს ვანდობ. დორიტრიცინი, კურნალობის გერმანული ხარისხი. დორიტრიცინი, რითაც მკურნალობ ხელს. დორიტრიცინი, ბავშვებისთვის და მოზარდებისთვის. გამოყენებისას გაიცანეთ ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ეკიპს. Sisters Menis Centrში თქვენ შეგიძლიათ კვალიფიცირებულ აუდიოლოგებთან ერთად სმენის დაქვეითების გამოკვლევა და სმენის აპარატების მორგება. კონსულტაცია უფასოა. თბილისი, აღმაშენებლის გამზირი 171, ბათუმი, მელიქიშვილის 62, 596 15 79 79. ნევროზალი მოგიხსნით ამ პრობლემებს? უხასიათობა, შფოთვა, ნევროზი, მოუსვენრობა, გაღიზიანება, ძილის მოშლა, ემოციური დაძაბულობა და სტრესისგან გამოწვეული სხვა ნებისმიერი მდგომარეობა. ნევროზალი მოგიხსნით სტრესთან დაკავშირებულ პრობლემებს და დაგიბრუნებს ცხოვრების ხალის. ნევროზალი დამზადებულია საფრანგეთში. გამოყენების წინ გაიცანის ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ეკიპს. ლეგენდარული მარტი კროკობეცე აქცია, სადაც ყველა თანასწორია. ჩაერთე ყოველკვირეულ გათამაშებაში, მოიგე 5 ტოიოტა რა 4 და სხვა მრავალი ისე კროკობეცერდილიკომ გაერთეულსასრულოთ 233 159. რადიო იმედის სარეკლამო სამსახური. გაიგე თუ ინგირეკავთ მობილური ნომრების ბაზა numrebi.com. რადიო იმედის პარტნიორი სოციალურ ქსელებში numrebi.com. არასრული საათი სპონსორია ტეტესეპტი. დილის არხის სპონსორია PSP. PSP. ჩემი ოჯახის აფთიაქი. დილის აქტუალური თემა. მოკლედ დაიწყო ჩვენი გაგრძელდა, უფრო სწორად სანამ დათმოვა და ისევ მიუბრუნდებით ჩვენ ამ თემას, საუბრობდით ჩვენ ვენერაზე.
კი. ვენერაზე საუბრობდით, რომელიც თევზებში გადავა ხვალ და როგორც შენ თხარი გიორგი, ჩვენს რადიო მსმენელებს, იქნება ძალიან რომანტიული ხანა, თუმცა მას აქვს ასევე მინუსები, როგორც ვთქვით, ეს არის ფანტაზია და ილუზიები. კი. ანუ რასეუბნები ამით, გავაკეთოთ დასმო და შემდეგ მიუბრუნდეთ მერკურს, რომელიც გახდება უკვე აღარ იქნება უკვე მოძრავი სულ რამდენიმე დღეში. ეს არის ფანტაზია და ილუზიების გარკვეული კუთხით თამო, რა თქმა უნდა, და პლუს მაგას მევიტყოდი, რომ ეს არის გრძნობის უკიდეგანო სიუხვე, რაზეც ჩვენ ვისაუბრეთ და დამატებით ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ რა კონკრეტულად, ესე იგი, ვისაც ვენი რაყავს განსაკუთრებით თეოზებში, ხო ხა იმათ და არ ტყავს ეს მინდა ვთქვა, იმიტომ რომ ეს გრძნობები ძალიან აიტაცებს ამ ხალხს და მუზაც მოაწვევათ ნამდვილად, და პლუს მაგას აი ფინანსური კუთხით მინდა რომ უთხრა, მარტო სიყვარული არ არის ეს უთხრა ადამიანებს, რომ მართეთ სწორად თქვენი ფინანსები, ეს აუცილებელია. ალბათ გაფლანგვას შეუწყობს არა. შეიძლება რა იყოს, აი დანაკარგები შეიძლება იყოს. თევზი ხო ის როგორ ნიშანია, ცოტა გონება გაფანტული. და ამიტომაც ხო აუცილებელი იქნება თუ ჩვენ სწორად განკარგავთ ჩვენს ფინანსებს და უგზო უკროთ არ დავხარჯავთ, იმიტომ შეიძლება ჩვენ წავიდეთ სადღაც ეგრეთ წოდებულ საყიდლებზე მაგალითად და იმერე ვთქვათ, რომ ეს ამდენი აქ დავხარჯე? მოსა დავხარჯე, ან რაღაც გავსი, ხო? ანუ ფანგველობა მოიმატებს და შესაბამისად ვიყოთ გონივრულად. გონივრულად უნდა ვიყოთ ამ ხრივ, ამიტომაც. და ისე ხო სპათაშურს ეხა თუნდაც კირჩხიბებისთვის, მორიელებისთვის, აი ეს ვენერას თევზებში გადასვლა შედარებით ააქტიურებს დადებით ელფერს და დადებით თემს, ეს სულ არ იქნება ნამდვილად. ესე იგი მერკურიზე რავშებით. ხო, მერკური, კი ბატონო, მერკურიზე უნდა ვისაუბროთ. ეხა ერთ-ერთი მთავარი თემა ის იქნება, რა თქმა უნდა, რომელიც მართავს გონებას, რომელიც მართავს ინტელექტს მათ შორის, ადამიანების კომუნიკაციას და ჩვენ შეგვიძლია ვთქვა უკვე რომ აგერ უკვე 28-29 რიცხვიდან დაახლოებით მერკური გასწორდება, აკრებს უკვე თავის გრადუსებს ტრადიციულად დადებითი სვლისკენ და რეტროგრადული, ანუ უკანმოძრავი მერკურის პატრონო ადამიანებო, გირჩევთ ეხლა კონკრეტულად იმას, რომ თქვენ დაგეგმოთ ხოლმე გარკვეული თემები, რაც წამოიწყეთ იმ გზას მიყვეთ და ვისაც ყავს, რა თქმა უნდა, ეხლა უკვე მერკური დირექტული, მათ შეგვიძლია უკვე მიულოცოთ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ნაკლები იქნება უკვე ურთიერთ გაუგებრობა. აი ეს სხვათშორის მზე როცა ვერჩია და თო ხო რეალურად და წარმოიდგინე შენ მერკური როცა უკანმოძრავია, ჯერ ვერძი ისედაც აგრესიულია და მე ეს ურთიერთ გაუგებრობა რომ უფრო მეტი კონფლიქტებს წარმოშობს და ეს ამცირებს შედარებით ამ ყველაფერს, გამიგე? ესე იგი ამ დროის განმავლობაში შეიძლება ითქვას დავხოცეთ ერთმანეთი, ხო? და ვერ გავიგე. არა, ფათა დავხოცე, იმიტომ რომ სანამდე არ ვიყავით. ხო, გადავრჩით ჩვენ და თო და მე წინა გადაცემაში ეს ვახსენე უბრალოდ რომ თევზს დაემთხვა რეტროგრადულობა და თანაც შედარებით არტვის სასიამოვნო პერიოდი და გადავჭით ამით, იმიტომ რომ თევზები გონება გაფანტული ნიშანია შენდარებით და ის უემოციო კიდე ემოციურია ძალიან, მაგრამ ანუ შეურას ყოფაზე ხო შედარებით როგორი ხა ვერს თუ შეულია რომ პირდაპირ დაარტყას, ხა თევზები მოითმის მაქსიმალურად, ხო? და ამ ხრივ გადავჭით ჩვენ. და თუ მივიხედ, მოვიხედავ და იგივე პოლიტიკა და საინფორმაციო სივრცეშიც გადავალ, დაინახავ რომ იმ განცხადებებს და იმ გაჟღერებულ ინფორმაციას, რაც სწორედ ამ თვეში მოვიდა, არ ქონდა ძალიან მწვავე განვითარება. ანუ თევზურ სიტუაციამ გიშველა. კალაპოტში დარჩა. კი, ბატონო, მოდი ვისაუბროთ ახლა უშუალოდ ამ კვირის ნიშნებს, ტენდენციებზე თითოეული ნიშნისთვის. კი ბატონო, ამ კვირის თითოეული ნიშნისთვის სათქო. ვერძებზე ალბათ. ძალიან დადებითი უნდა ვთქვათ და უნდა ვთქვათ ისიც, რომ აი ვერძებო ერთ-ერთი იმას გიჩევთ, რომ ნუ როგორია ვერც უთხრა, მაგრამ ზედმეტად ჰიპერაქტიულებიც ნუ იქნებით რა, იმიტომ რომ გახსოვდეთ, რომ მარტო თქვენ არ ხართ. ვერძებო, დაგვიდეთ. ხო, მარტო თქვენ არ ხართ, აქ სხვებიც არიან და თქვენ რო კარხასიაზე ხართ, სხვები სხვებს ცოტა ემოციურად უჭირთ, ხო? ამიტომაც კი ბატონო, ვიაქტიურეთ თქვენ საქმეში. თქვენთვის დადებითი პერიოდია და ეხა ბევრს აღარ გავაგრძელებ ამ კუთხით, მინდა რომ ყურუებზე ვთქვა. ყურუებო, თქვენთვის დაიწყო ეხლა შედარებით დაბადების დღის წინა პერიოდი, ამიტომ თქვენ უნდა მიხედოთ ხე ენერგოტონუს. არ გაციუდეთ, არ გადაიყალოთ, მაქსიმალურად შეეცადეთ იმას, რომ კონკრეტულად თქვენი საქმეებით შემოიფარგლოთ და ყოველდღიური საქმეებით მევიტყოდი. ეს არ ნიშნავს იმას, რომ სიტყვაზე თუ კი რაიმე ძაღის მექნება, სიტყვაზე შემოთავაზება ამსგავსი რა, მერკური მითუმეტეს დირექტულია და არ განვიხილო. არა, პირიქით შეგიძლიათ განიხილოთ, ყველაფერი შეგიძლიათ რომ გააკეთოთ, მაგრამ 1-2 წინდა ხედვით, ვიდრე ეს რა თქმა უნდა მანამდე იყო. შენთვის მაგალითად არ მინდა რომ დაიმზაფრო, იმიტომ რომ შენი რუკიდან გამომდინარე არ არის აპრილი მაინც და მაინც კატასტროფული თუ მინდა ვთქვა და მაისი კიდე უფრო უკეთესი იქნება, ამის გარანტიას მე გაძლევ. რაც შეეხება ტყუპებს. რატო ჩააწყო თუ
რატო გვახერხე ნატალური რუკიდან გამომდინარე დიდი ჩემთან რა ხდება მეთქი და რა იცი რა გასხოვებაა სხვათაშორის თქვენთან რომ შენ ხარ უკვე მაისის კუროს ბოლო გრადუსებისკენ დაბადებული და ათო არის ჯერ კიდე სასწაულში ხო სადღაც გამიგედა ამიტომ ხა ათო გამოდის უფრო შენთან ჰაერიც მეტია დატვირთული და შენ ის მაგალითად ხო ხედავთ ხო რა თქმა უნდა როგორც ოთახში ცინი დამხდება. კუპები ყავს, მერწყული ყავს დატვირთული შენ ნათაური რუკიდან გამომდინარე. ამიტომ შენთვის ივნისის ძალიან კარგი იქნება, კუპებიში როცა იქნება მზე. და საერთოდ კუპებს მაგალითად ეხლა შედარებით ეწყებათ მათაც შეუძლიათ აქტიურობა, რატომაც არა უფრო კომუნიკაბელური გახდებათ კუპები, მაგრამ შევეცდები მე იმის თქმას, რომ შედარებით ჯერ კიდე, ანუ თქვენც არ იყოთ რა ისეთი ჰიპერაქტიულები, იმიტომ რომ პატარ-პატარა სახის გაუგებრობა მაინც შეიძლება რა თქმა უნდა იჩინოს თავი ამ შედარებით მეტნაკლებად დაძაბული პერიოდი დროს. კირჩხიბებსაც შეეხებათ, კირჩხიბებო, თქვენც მიხედეთ ემოციურ განწყობას, შედარებით კარგი იქნება თუ იქნებით ხოლმე თქვენს ოჯახის წევრებთან, მეგობრებთან, უფრო მეტად შედარებით აიღებთ გარკვეულ კუთხით ტაიმაუტს, მაგრამ ეხლა ფლაც ცუდი კვირაც არ არის, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ დადებითი ტენდენციები შანსების და წარმატებისა გექნებათ თუნდაც კონტაქტურ ურთიერთობებში. ლომებო, მინდა გაგახაროთ და თქვენთვისაც ვიცი რომ დიდი ხანი ელოდებოდით ამ პერიოდს, შედარებით პოზიტიური პერიოდი იწყება ახლა თქვენთვისაც, ვით უმეტეს აი სხვა თვისა ვენერა რო თეოზებში აიდა თუ წარმოიდგინე შენ და მზით ლომი რო არის ადამიანი ხო, წარმოიდგინე მისთვის რამხელა სახელოვნებო არტისტული ნიჭი არის გახსნილი ამ პერიოდში, იმიტომ რომ ლომი როგორც ხელოვნების ერთ-ერთი მმართველი და ვენერა თეოზები რომელიც არანაკლება ესეთი საკმაოდ რომანტიკოსი ხელოვანია ხო, აი ამ სფეროში ვინც ხართ ლომებო პირდაპირ გეტყვით იმას რომ თქვენთვის ერთ-ერთი ყველაზე ალბათ სცენაზე კი ბატონო ერთ-ერთი ყველაზე ჰარმონიული პერიოდი იქნება. ქალწულებსაც შეეხებათ, აი ქალწულებს გაუგრძელდათ ცოტა ისეთი პერიოდი, როდესაც უწევდათ გარკვეული სახის ოპოზიციური ძვრების გადატანა, უჯანმრთელობის ხრევ, სამსახურის ხრევ, საოჯახო ვითარების კუთხის ხრევ. ეხა ეს პერიოდი ხა მით უმეტეს მზე როცა ვერ შეახო ქალწულს მაინც უჭი შედარებით და მაგრამ რაშველი თეთრო არის ელენა გადავიდა 14 მარტიდან ქალწულში. ასე რომ კი ბატონო გამწევები კონდეთ გეშველებათ. კი ბატონო, კი. არის მართლა არის ნამდვილად. თუ რა არის? ესე იგი ჩვეულებრივი ორი ექსპერტი შორის ვარ მოქცეული, ხო? და გიხაროდეს. ანუ ელენა თეთრი მთვარე ანგელოზი ფაქტობრივად შეგვიძლია ვთქვათ რომ ფარველი. კი შენ მე აი ესა კუროებისთვის რა ცუდია ეს მე რე შენიერ ხო მიწის ნიშანია და შენიერი ტრიგონი იქნება შექმნილი ამიტომ აქედან გამომდინარე ძალიან კარგია ცუდი არ არის იქვეათ მესამე კვარტალთან კი ბატონო გავაგზავნეთ სასწორებს რაც შეეხება სასწორებო მე ორად დავყოფ თქვენთვის ამ პერიოდს პირველი სასწორები იქნებიან ის ადამიანები რომლებიც აი ამ ვერძი და სასწორის არის ოპოზიციური წვლილი ხო ის იქნება პირველი სასწორი რომელიც აი ოპოზიციურ თემებს გადალახავს და მეორე წვლილი ეს იქნება სასწორები რომლებიც ალბათ თავის თამეთ ემოციებს აყვებიან მოდი ასე ვთქვათ და შედარებით ცოტა გაუპრობლემდებათ ყველაფერ და გაუჭირდებათ იმიტომ რომ ვერც და სასწორს შორის ნეიტრალური საშუალო კავშირი ნაკლებად თუ არსებობს, ან კავშირი არის გადასარევი, ან არის ცუდი დანაბოლი კიდევ ერთხელ. რა შეიძლება დაუშოცოლქრული და სასიყვარულო? მანდაც. მინახავს ბევრი. თუ არა კომპრომისი და თუ არა რაღაცა გამონაკლისები. აი ელემენტარი მაგალითს გეტყვი. ვერც ყოველთვის ეუნება სასწორს რას, რომ შენ უნდა იყო ინდივიდუალური და სასწორი ეუნება ვერც რომ არამე არა ჩვენ. და აი აქ არის ყოველთვის გაუგებრობა. რაც შეეხება მორიელს, ღრიანკალს ეგრეთ წოდებულს, ხო? მორიელებისთვისაც ფინანსური მათემატიკური ოპერაციების კუთხით თუ გექნებათ თქვენ შემოთავაზებები, თუ მოინდომებთ ფულის დაბანდება სხვადასხვა საბანკო თუ საბიზნესო სისტემაში, ხო? ემოციური კუთხითაც მაგალითად მეტნაკლებად შეიძლება კიდევ გაქვთ შანსები, მაგრამ 1-2 წინდა ხედვით, იმიტომ რომ არ მინდა ისე მოხდეს შედარებით, რომ მე რაღაც დანაკარგებზე გახვიდეთ და ზარალზე გახვიდეთ, ან პარტნიორები თუ კი იქნებიან თქვენ ცხოვრებაში, ვინ მოდის, ვინ შემოდის, ვის რა უნდა, ეს კარგად უნდა ვიცოდეთ. შულოსნებსაც შეეხება შულდოსნებო თქვენთვისაც პერიოდი ერთ-ერთი ჰარმონიულია. აი მე ვიტყოდი რომ ერთ-ერთი ჰარმონიული კი არა, აი აპრილი და კიდევ გექნებათ თქვენ მზე როცა ლომში იქნება, ხო? და ბოლოს წლის ბოლოს შულდოსანს როცა დაუბრუნდება, ხო? მთელი წელი ფაქტობრივად აი ეს სამი თვე განსაკუთრებით უნდა იაქტიუროთ. აი აქტიურობა სამწუხაროდ მე როცა ვამბობ ხოლმე ამ სიტყვას არნიშნავს ეს იმას, რომ აი მე უნდა სკამზე ვიჯდე და ის თავისით მოვა. არა, პირიქით შენ უნდა შეაწუხო სხვები და უნდა გააკეთო რაღაც რომ გაგიმართლოს მე. იღბალი თქვენს ხარეს არის პირდაპირ შემიგეთქვა. შეგიძლიათ გარისკოთ ბევრი. რა თქმა უნდა და თქვენ შეგიძლიათ რომ მე მიიღოთ კიდეც
ოღონდ ლოგიკურად უნდა გარიშკოთ და არა ყვილ უბრალოდ, ხო? თხის სქებს რაც შეეხებათ, მიხედეთ თქვენ სამსახურებრივ საკითხებს, საოჯახო საკითხებს, მათ შორის არ არის გამორიცხულიო თქვენს კონდეთ გარკვეული შემოთავაზებები ამ კვირის განმავლობაში, მაგრამ სწორი თქვენი აი პრაგმატული ხედვა დაგეხმარებათ სწორი არჩევნის გაკეთებაში. მერცხულება აი თქვენს გეკნებათ სხვათა შორის გარკვეული საინტერესო შემოთავაზებები, გარკვეული შრომის ხარჯზე მიღწეული წარმატებები, თუნდაც ამიტომ კვირაური გო არ იქნება და რაც შეეხება თევზებს, თევზებო თქვენთვის დასრულდა, ხა? ის პერიოდი, როდესაც იყავით ფავორიტები, ეხლა უნდა გადაულოცოთ გზა და მიულოცოთ ახალი წელიც მათ შორის, რა თქმა უნდა, ცეთ, გაიხარე. ვერძებს, ხო, დილის ეთერში ნინო მეუნარგიასთან ერთად. ხო, ვერძებს, ამიტომ თევზებო არ არის თქვენთვის ეხა ჯერ კიდე ცუდი პერიოდი ნამდვილად, მაგრამ 1-2 წინ დახედვით იქნებით ვიდრე აქამდე და შედარებით ჩვენს გვეშველება, რა თქმა უნდა. კი ბატონო, გვეშველება ყველას, მთავარია რომ მოვინდომო. დიდი მადლობა გიორგი, ჩვენ ერთი კვირით უნდა დავემშვიდობოთ ჩვენს მსმენელს და იმედი დავიტოვოთ რომ შენს რჩევებს ისინი გაითვალისწინებენ. ამით დილის არხი მუშაობას ასრულებს და მე უკვე დღის არხს ნინი ხუგაშულს გადავულოცავ და ახალი ამბები კი ტრადიციულად 5 საათის ჩათვლით შეგიძლია თამუნაფშილავასგან გაიგოთ. მადლობა ყურადღებისთვის, იმედი ან კვირას გისურვებთ, ნახვამდის.